რა არის Agile? ეს არის ახლებურად დანახული საქმის კეთების ფილოსოფია, რომელიც გულისხმობს მეტ ნდობას, მეტ თავისუფლებას და მეტ დამოუკიდებლობას. Agile ვფიქრობ, რომ ზუსტად ეხმაურება ტიბისის ღირებულებებს და იმ გამოწვევებს, რაც დღეს ჩვენს წინაშე დგას. დიდი ნაწილი ორგანიზაციის, რომელსაც ბიზნესში ყველაზე დიდი კონტრიბუცია შეაქვს, ამ ყველაფერში არის ჩართული. ნებისმიერ თანამშრომელს შეეძლო მინიმუმ სამ პოზიციაზე გაეგზავნა აპლიკაცია და მოესინჯა თავი. დაახლოებით 35%-ზე მეტმა რაოდენობამ ამ 500 კაციდან, ვინც ტრანსფორმაცია გაინიცადა, შეიცვალა მათი სამუშაო ადგილი. ვფიქრობთ, რომ იმ ზომის ორგანიზაციისთვის, რომელიც 7000 თანამშრომელს ითვლის, ბიუროკრატია მატულობს ძალსახად და შესაბამისად ორგანიზაციის ტემპი, განვითარება, გადაწყვეტილებების მიღება, სიახლეების დანერგვა ნელდება. Agile ითვალისწინებს ასევე იერარქიის მაქსიმალურად დავიწროებას, რაც გულისხმობს, რომ ეგრეთ წოდებულ პაგონებზე ჩვენ ვცდილობთ, რომ აღარ ვიყუროთ. მინდა გითხრათ, რომ დღეს მათ შორის მეც არავის არ გვაქვს ჩვენი ოთახები, ჩვენ ვხედვართ ჩვენ თანამშრომლებთან ერთად, მეცაც გეტყვით, მუდმივი ადგილი არც კი გვაქვს. ბიზნესის თანამშრომელი, IT-ის თანამშრომელი, მარკეტინგის თანამშრომელი და სხვა კიდე სპეციალობების ხედან ერთად და მათ ერთი ბიზნეს ამოცანა აქვთ. შევძელით დავსულიყავით თითოეული ჩვენი თანამშრომლობის სურვილებამდე და გვეკითხა მისთვის, თუ სად უნდა მას მუშაობა და სად იპოვის ის თავის თავს უკეთესად. გეგმაში გვაქვს, რომ ორგანიზაციის დანარჩენი ნაწილი შევიყვანოთ ამ მიმართულებაში.